სიკეთისა და სიყვარულის დღესასწაული. ასე შეაფასეს ფესტივალზე მოსულმა სტუმრებმა არტგენი 2013, რომელსაც წელს 10 წლის იუბილე შეუსრულდა. ფესტივალი 14-დან 21 ივლისის ჩათვლით თბილისში გაიმართა. ყოველი წელი ძალიან საინტერესო როარ იყოს, ალბათ 10 წელი ვერ გაუძლებდა ხოლმე დროს. ამიტომ ვფიქრობ, რომ აი ესეთი ფესტივალები ისედაც საჭიროა, საერთოდ სადაც უბრალოდ შენი ქვეყნის მაცხოვრებელს გეძლევა საშუალება ის გზა გაიარო და ის ნახო, რასაც შენი წინაპრები დაუშვათ, როგორ ცხოვრობენ შენი წინაპრები. აქ მოსულ დამთვარიელებელს საშუალება ჰქონდა ენახა და შეეძინა ქართული რეწვის ნამუშევრები და ხელნაკეთი ნივთები. მაყურებელზე განსაკუთრებული შთაბეჭდილება შავფაროსანთა გამოსვლამ მოახდინა, რომელსაც მათ საკუთარი საბრძოლო ხელოვნება აჩვენეს. ბევრი წელი არ არის, რაც შავფაროსნებთან ერთად ვარჯიშობთ, ერთი წელიც არ არის. რაც შეეხება არტგენს, პირველად ვარ მათთან ერთად, ძალიან მიხარია და ესე ლამაზად რომ ჩაიარა ყველაფერმა და აწი ალბათ კიდე ვიქნები და ვიქნები. შეჯიბრი გამართა ქალაქურ კლევსა და ლელობულში. ფესტივალში მონაწილეობას იღებდნენ საქართველოს სხვადასხვა კუთხის წარმომადგენელთა მუსიკალური გუნდები და ქორეოგრაფიული ანსამბლები. ტრადიციად ქსეული ტრადიციული ფესტივალი მაყურებელს კონცერტით ზუსტად ერთი წლით დაემშვიდობა.